ტიტუელი ბავშვები ტრუსიკების სამარა ლოგინიდან წამოვყარე და ფანჯრიდან გადმოვყარე და ისე გადმოვიდით. Ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ რუსთავში ხანძარმა ლომიძეების ხუთსულიანი ოჯახი ღიაცის ქვეშ დატოვა. ლომიძეების სახლს ცეცხლი გვიან ღამით გაუჩნდა. Ამ დროს სახლში ოჯახის დიასახლის სამ ცირაწლოვან შვილთან ერთად ეძინა. ბავშვმა მძინარე დაიწყო ლაპარაკი, რაღაც სუნმა შეაწუხა სასწაულისუნი. Sunia, Sunia, da imazero tsamov deki ro rakhdeba metki chuki chasartava chuki uki agar chairto mere karebs ro moqhti karebi sibneleshi chuki ar khonda ver gavaghe da gavaghe panjris karebi ro rakhdeboda gamomexeda ra otakhshi iseti tsaraferi iqo magram garet ro gamovixede da is ukve meore otakhis panjris setskhli chamovarda otakhidan modioda setskhli ხანძარი პირველმა სკოლის დარაჯმა შენიშნა, მანვე გამოიძახა სახანძრო სამაშველო სამსახური. ცეცხლი ეკიდა აგერ იმას, აქეთ ოთახს. და შიგნით იყო კიდე მოდებული ცეცხლი და ვერანაირად ვერ შევძლეთ შიგნით შესვლა, რომ რამე გადაგვერჩინი და გამოგვეტანა. ეს ლომიძეების ოჯახში მეორე ხანძარია. დაახლოებით ორი თვის წინ მათ საქონლის ადგომი დაეწვათ. ღიაცის ქვეშ, საკვებისა და ტანისამოსის გარეშე დარჩენილი ოჯახი დახმარებას ითხოვს. ისაც ძველი შენობა იყო რა სახლი და საქონელი ყავდა გაყიდული, რომ რაღაც მინდოდა, რაღაც გამეკეთებია და ის ფულიც იმაში ჩაგვეწვა. ცეცხლშივე იმის გამოტანაც ვერ მოახერხე. ხანძრისგან დაზარალებული ლომიძეები ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლებმა და ასპინძის მაჟორიტარმა დეპუტატმა მოინახულეს. გამგეობა დაზარალებულებს დახმარებას პირდება. სამშენებლო მასალებით დავეხმარებით, სადღაც 1000-1500 ლარის ფარგლებში. Ძალიან ძვირი სიტუაცია არის, ძალიან განადგურებულია სახლი. ოჯახი დარჩენილია სახლის გარეშე. სოფელ რუსთავში ხანძრის ჩასაქრობად ასპინძისა და ახალციხის სახანძრო სამაშველო სამსახურები მუშაობდნენ. შემთხვევის ადგილზედილამდე მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტებიც. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ამ ეტაპზე უცნობია.